1 ოქტომბერს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამის პრეზენტაციაზე ბიძინა ივანიშვილმა ასეთი რამ თქვა. 400,000-მდე ჩვენი მოქალაქე ამოვიყვანეთ უკიდურესი სიღატაკიდან. თუმცა კიდევ დაგვრჩა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი 700,000-ზე მეტი ჩვენი მოქალაქე. ეს ძალიან დიდი რიცხვია. სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკა არ იძლევა იმ საშუალებას, რომ ეს პრობლემა ერთბაშად დავძლიოთ. მართაც რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა არ იძლევა არაფრის საშუალებას. საგარეო ვალის 58%-იც აიღო ხელისუფლებამ, რაც ისევ ყოველი ჩვენგანი ჯიბიდან გადასახდელია, მაგრამ არ იცი რა შეიხთი. ბოლო თვეების განმავლობაში ეკონომიკის დრაკონულმა გაჩერებამ, ტურისტული სექტორის დანგრევამ, ლარის კურსის რეკორდულად ზრდამ და არასწორმა ნაბიჯებმა, ისედაც დაბინდული მომავალი ამ მთავრობის ხელში ახლა საერთოდ გაუკვალავი გახადა. მსოფლიო ბანკის პროგნოზით ეკონომიკის კიდევ 6%-იანი ვარდნა გვექნება. დამატებით 160,000 ადამიანის შესაძლოა სიღარიბეში აღმოჩნდეს და 900,000-მდე ადამიანს შემოსავალი შეუმცირდეს. ეს ყველაფერი კი ქართული ოცნების 8-წლიანი მართლობის თავზე. სწორედ იმ ადამიანის ერთპიროვნული ჰეგემონიის ხელში, რომელიც პოლიტიკაში გამოჩენის დღიდან ხალხის გულის მოგებას უფასო ფულისა და სიღარიბის ტოტალური დაძლევის დაპირებით ცდილობდა. შეიძლება ოცნების პარტიული იერარქია ჯერ კიდევ კი, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკა ივანიშვილს აღარ ემორჩილება. დაიღალა და გადატვირთვა სჭირდება. რატომ ვერ დაიქოქება მანქანა, თუ მასში საწვავს სარჩავას ხავთ? და რატომ არ იქნება საწვავი, თუ ქვეყანას პოლიტიკურად არ გადავტვირთავთ? ანუ დავა რესტარტებთ. ჩვენი ჟურნალისტი ნიკა გოგიჩაიშვილი აგვიხსნის. ბოლო სტატისტიკური მონაცემების თანახმად, საქართველოში სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვემოთ მყოფი 724,795 ადამიანია. აღსანიშნავია, რომ ეს სტატისტიკა COVID პანდემიამდეა შედგენილი და დიდი ალბათობით ეს რიცხვი ახლა გაზრდილი იქნება. 2020 წლის სექტემბრის მონაცემებით საარსებო შემწეობა მიიღო 900,000 ადამიანმა, ანუ საქართველოს მოსახლეობის ყოველი მე-7 ადამიანი საარსებო შემწეობას იღებს, რაც თითო მოსახლეზე დღეში 1,88 თეთრი გამოდის. უმუშევართა რაოდენობა 35,900-ია. სექტემბრის მდგომარეობით კი პანდემიის დროს სახელმწიფოსგან უმუშევრობის კომპენსაცია 350,000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო. უკან მიდის ცხოვრება, არ ვითარდება საქართველო. თქვენი აზრით, აი რამდენად დიდი არის დღესდღეობით უმუშევრობის დონე საქართველოში? ო, ძალიან დიდია, ძალიან. ძალიან დიდია, სადაც გაიხედა ყველგან უბნებში, რა ხლა ყველამ იცის ჩემ გარდა. ან გალოთებულები არიან, ან ნარკომანები რა. უბედესო, მეგრე ხედა. და ვიზა თავი გააქვს ესე ვაჭრული და წრუშული, ისე კიდე შეიძლება. არ ამგონია რომ ამთავრობამ რამე შეძლოს რა, არ ამგონია. ძალიან სუსტები არიან. ეკონომიკა თუ არ განვითარდა სახელმწიფოში, არ ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერავინ. ეკონომიკური განვითარება და ზრდა. სამუშაო ადგილები უნდა შეიქმნას და დასაქმდება ხალხი. რავი, პირველ რიგში ისე ცოტა მიხედან და რაც დაკეტილია, ის მაინც გახსნა. რაც დაგვიდან არ შესრულდა. სამუშაო ადგილები გაზრდის მაგივრად შემცირდა. ბევრი რამე, ძალიან ბევრი ადამიანი შიმშილობს. უარესობისკენ წავიდა ადამიანების ცხოვრება. აი ამის გამო მე მგონი ახალი მთავრობა შეეცდება რაღაცა შეცვალოს, ხო? Edison Research-ის კვლევის თანახმად, გამოკითხულთა 63% აღნიშნავს, რომ საქართველოს მნიშვნელოვანი პრობლემის უმუშევრობის წინაშე დგას. 53% კი სიღარიბეს ასახელებს. If you look at the period before COVID, Georgia was doing pretty bad.
თუ კოვიდამდე პერიოდს შევხედავთ, დაინახავთ, რომ საქართველოს საქმეები ძალიან ცუდად მიდიოდა. ჩვენ არ გვქონდა კარგი ეკონომიკური ზრდა დოლართან მიმართებაში. ინვესტორებმა დაკარგეს ინტერესი საქართველოში ინვესტიციების გაკეთების. მხოლოდ ის კომპანიები არიან წახალისებული, რომლებიც არიან დაახლოებული ხელისუფლებასთან. კოვიდთან ერთად სიტუაცია უფრო მეტად დამძიმდა, რადგან ამის შედეგად 250,000 ადამიანმა დაკარგა სამსახური. პატარა და საშუალო კომპანიები დაიხურა. დიდი კომპანიებიც კი დიდი პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ, მაგრამ ბიზნესმენები ამ პრობლემებზე არ საუბრობენ. ჩვენ როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ხელისუფლებამ რამე გააკეთა თუ არა, ფაქტია ის, რომ კიდევ უფრო უარესობისკენ მიდის დასაქმება, უარესობისკენ მიდის მაგალითად ფასებთან დაკავშირებული პრობლემები. ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ უბრალოდ ჩვენ ერთის მხრივ მოუმზადებლები შევხვდით მთლიანად კრიზისს და მეორეს მხრივ არ გადადგმულა არც ერთი ისე დინამიკა, რომელიც ეკონომიკას გამოაცოცხლებდა. ის პრობლემები, რა პრობლემებიც ახლა დაგროვდა, ნაწილობრივაც კი არ მოგვარდება, იგულისხმება უმუშევრობა, რომელიც არის მკვეთრად გაზრდილი, იგულისხმება ფასების ზრდა, არანაირი პირი არ უჩანს, რომ მაგალითად ფასები ან გაიაბდება, ან უბრალოდ აღარ გაიზრდება, და ყველა სხვა მაკროპარამეტრი, რომელიც ახდენს ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას და მოქალაქეების ჯიბეზე გავლენას, უბრალოდ გამოსწორებისკენ ძალიან რთულია ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ 5%, რაც ესენი გეგმავენ, ცალსახად არ გვექნება. ჩვენ ბოლო წლები 5%-იანი ზრდაც კი არ გქონდა. და პლუს ამას დაემატა ეკონომიკის დრაკონული შეჩერება მაისის და ივნისის თვეში. და მივიღეთ ის შედეგი, რაც გვაქვს, ხო? მე ვფიქრობ, რომ შედეგი კიდე უფრო უარესი იქნება, ვიდრე სოფლიო ბანკის მიერ არის პროგნოზირებადი, იმიტომ რომ ზოგი ცოტა უკეთ ვიყოთ, ზოგი ცოტა უარესად, მაგრამ კარგი პერსპექტივები არცელ სოციალურ ჯგუფს არ ემუქრება ბჭალებში, რომ ვთქვათ. სოფლიო ბანკის ანგარიშის პროგნოზით 2020 წელს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი სავარაუდოდ 6%-ით შემცირდება. ზემოქმედება ასევე მწვავე იქნება სოციალური თვალსაზრისით. წლის ბოლოსთვის საქართველოს დამატებით 160,000 მოქალაქე შეიძლება სიღარიბეში აღმოჩნდეს, ხოლო 400,000 ადამიანს შემოსავალი შეუმცირდეს. აღდგენის ტემპი დამოკიდებული იქნება კორონავირუსის პანდემიის ხანგრძლივობაზე, ვაქცინის ხელმისაწვდომობასა და განაწილებაზე, ასევე გლობალური ვაჭრობისა და ინვესტიციების გაუმჯობესების ხარისხზე. თუმცა საყურადღებოა, რომ საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 2019 წელთან შედარებით საგრძნობლად შემცირებულია. 2019 წელს ინვესტიციების ჯამი 1,310,000,000 დოლარი იყო. 2020 წლის ჯამი კი 409,000,000 დოლარია. Today we have two investment climates. ჩვენ დღეს გვაქვს ორი საინვესტიციო გარემო. ერთი არის უცხოელი ინვესტორებისთვის, რომლებსაც ყავთ პარტნიორები ქართულ ოცნებაში, მინისტრები, პარლამენტარები თუ ბიძინა ივანიშვილთან დაახლოებული ადამიანები, ან თავად ივანიშვილი. ამ ბიზნესმენებისთვის არის შექმნილი შესანიშნავი ბიზნეს კლიმატი. ისინი სწრაფად იღებენ ლიცენზიებს, ნებართვებს, მათი ცხოვრება მარტივია. ჩვენ ასევე ყავს ყველა დანარჩენი, რომლებსაც არ ყავთ ადამიანები ქართულ ოცნებაში. ყოველი დღე ამ ბიზნესმენებისთვის არის გოლგოთა. მათ უგრძალავენ საქართველოში შემოსვლას აეროპორტშივე. ან მათ უწყობენ რეკეტს ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები. უქმნიან პრობლემებს, რომ შემდეგ წილში ჩაუჩდნენ. ან მათ წინააღმდეგ ხელისუფლება სასამართლოს იყენებს. არჩევნების შემდეგ, თებერვალში და მარტში ჩვენ გავიგებთ, როგორ გაკოტრდნენ ძალიან დიდი კომპანიები. საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 4763 დოლარია. რაც მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს მოსახლეობა სიღარიბეში ცხოვრობს. UNICEF-ის 2017 წლის მონაცემებით უკიდურეს სიღარიბეში 53,400 ბავშვი ცხოვრობს. ზოგად სიღარიბეში მცხოვრები ბავშვების რაოდენობა კი 216,800-ა. თუ ქართულმა უცნებამ 8 წელიწადში ვერ გადაწყვიტა პრობლემები, ვერ ვხედავ მიზეს, როგორ უნდა შეძლოს ეს მომავალ 4 წელიწადში. მათ უბრალოდ არ იციან, როგორ უნდა მოაგვარონ პრობლემები. ბიძინა ივანიშვილს ბევრი ფული აქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მან ყველაფერი იცის ეკონომიკის შესახებ. როგორ მართოს ქვეყნის ეკონომიკა და გაუმჯობესოს ადამიანების ცხოვრება. მას უბრალოდ არ აინტერესებს ეს პრობლემები. თუ 8 წელიწადში შევარდნაძის დროში დაგვაბრუნეს, მომავალ 4 წელიწადში შევარდნაძესაც გააცოცხლებენ. დიახ, კოვიდმა სიტუაცია გაუარესა, მაგრამ კოვიდამდე ძალიან ცუდად იყო ჩვენი საქმე. ჩვენ დაგვაბრუნეს 2003-2002 წელში. ეს არის ქართული ოცნების შედეგი 8 წლის შემდეგ. ეხლა მითხარით, როგორ უნდა შევაფასო ქართული ოცნების 8 წელი ამ კუთხით. შემიძლია გითხრათ, რომ
ეს სრული კატასტროფაა. არ არის სხვა სიტყვა რომ აღწერო. There is no other word to describe it. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ახლა თქვენ მოისმინეთ, ფაქტია, რომ ქვეყანას გადატვირთვა, ცვლილება სჭირდება. ამ ყველაფრის მისაღწევად კი მთავარი საქართველოს თითოეული მოქალაქე და მათი აქტიური ხმა, რომელთაც 31 ოქტომბერს თავიანთი პოზიცია საარჩევნო ყუთებთან უნდა დააფიქსირონ. თუ მანქანაში საწვავი არ მექნება, ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე ვერ მივალ, ადგილიდან ვერ დავიძრებ. ზუსტად ასეა ქვეყანაც. თუ ქვეყანაში უცხოური ინვესტიცია, სანდო ბიზნეს გარემო, გლობალური ვაჭრობის პერსპექტივა, ასევე ცირე და საშუალო ბიზნესისადმი ხელსაყრელი გარემო არ იქნება, წინ ვერ წავალთ. ვიდგებით ისე, როგორც ახლა მე ვთქვა.